Ale na všem už. Hadi, tato je to tak. Baby, keep smiling. Cartuli Pilni, Romlis premierăți, Veneții's Kino Festival de Shedga. Trenbat, dedebi, dedebi. Mravali საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი, რუსუდან ჩხონიას დრამატული კომედია Keep Smiling, ანუ გაიღიმეთ. არ გავიხდი მეთქი კაცო! გაიღადე! დღეს მე გავხდი სუპერ დედა. გვასახლე. დედებო მარტო გაჩენას არ ნიშნავს. კვირას 21 საათზე. ახალი ქართული კინო. საზოგადოებრივზე.